ადგილობრივი ხელისუფლება მნიშვნელოვანი გამოწვევების პირისპირ. Სასმელი წყალი, გზა, სუფთა ჰაერი, სოციალური დახმარებები და მაღალმთიანი სოფლის სტატუსი ყველაზე მტკივნეული და აქტუალური საკითხები იმერვიზიის ეთერში. Ბრძნობთ თუ არა თვითმართველობა ხალხის მაჯისცემას? Ემთხოვა თუ არა ერთმანეთს მოქალაქეების დაკვეთა და მუნიციპალური ხელისუფლების მიერ გადადგმული ნაბიჯები? Რა ჭირდება ქალაქს, რას ითხოვს სოფლის მოსახლეობა? Თქვენს კითხვებს ზურაბ კუპატაძე იმერვიზიის პირდაპირ ეთერში უპასუხებს. 4 შაბათს, 15 მარტს, 19 საათზე, ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელი ზურაბ კუპატაძე გადაცემაში მთავარი თემა. Დაგვირეკეთ პირდაპირ ეთერში, ჩაერთეთ დისკუსიაში, დაუსვით კითხვები ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელს და მიიღეთ პასუხები. Დარეკეთ საქართველოს ნებისმიერი ქალაქის ქსელიდან და მობილური ტელეფონიდან ნომერზე 0479-25-61-11, ადგილობრივი ქსელიდან 25-61-11.